სახლი არ ჩეს გვარი დავითი დავითიძე და რა სამოდი მუსიკოსი ვარ ერთი უბრალოდი ჯი ვარ მუსიკოსი თვლისები ისეთი რთული გითხრები რომ არ მახსოვს მინ ზურა ბარბაკაძე დავითიძე მუსიკოსი ვიმინდა ერთი ძალიან მომდოდა რომ ყოფილიყავი мама და უკვე ვარ мама და ეხლა ვიმინდა ჯერ არ ვიცი ბაიკერობა მინდოდა და გადავიფიქრე აა რა გაიკითხა არ სიტეზი გამოვიდა რომ мама ვარ ბაიკერობა გადავიფიქრე იმიტომ რომ ფრენა ვისწავლე შვენია მაგრამ ისე რომ ჩემი მოტოციკლეტი აღარ ასულს გაკეთებად აღარ უნდა ბაიკერობა ისე მირჩევნია ფანდრობერ ფასტა ფანდრა ვიყოდე ბაიკერი იმე ჩემი ნაცნობების თავა ჩემი დიდი თქვა რომ 93%-მა არ იცის რომ ქვია ზურა ჩემი ნაცნობების 93%-მა არ იცის რომ ქვია ზურა ნუ მოსახლეობაზე განსაკუთრებით მართლა ლაპარაკობს კარგით მადლობა ზურაბ ბარბახაძეს Yeah, we will.